გამარჯობა. დღეს უნდა მოგიყვეთ, რომ არსებობს ადამიანების ფაქტობრივად ორი მთავარი ტიპი რა. იდეაში ბევრი ნაი, მაგრამ ნუ ჩემი ხედვით ორი სახის ადამიანები არსებობენ და უნდა გითხრა თუ რა არის ამის მიზეზი. ხო იცი, ზოგიერთები არიან, აი ძალიან როგორები იცი, აი უყვართ ხოლმე გიტარა, უყვართ ლიტერატურა, ძალიან კარგად გამოვსვით რომანტიკული ურთიერთობები, არიან ძალიან მშვიდები. და არიან ადამიანები, რომლებიც არიან ძალიან ძალიან მძლავრად თქვათ მათემატიკასთან, ფიზიკასთან, არიან ძალიან რეალისტურები, სტრატეგიულები. ხო და ახლა უნდა მოგიყვე, რა არის ამ ორ კატეგორიის ადამიანს შორის განსხვავების მიზეზი. საქმეში იცი, აი ამ კალასარქვლის შიგნით იმალება ორი ძალიან სერიოზული ნახევარსფერო, მარჯვენა და მარცხენა და მოდი მე მას გაჩვენებ ნახაც. ნახაცება ნამდვილად თავზე სხვა გაჩვენებ. დააგვირთე. ნახე ახლა შეხედავ რომ ადამიანის თავის ტენი იყოფა ორ ჰემისფეროთ რა. ერთი ეს არის თქვა და ეს მარჯვენა და მეორე ეს არის მარცხენა. ხო და საქმე რა შეიძლება იცი? ვის ადამიანების ნაწილს ხო? ადამიანების ნაწილს უფრო განვითარებული აქვს მაგალითად მარჯვენა ჰემისფერო. ვისაც აი ეს მარჯვენა ჰემისფერო აქვს განვითარებული ხო? ეგეთი ხალხი არის იცი როგორი ხალხი? აი კრეატიული რაღაცა იდეებს გააძრობენ ხოლმე ბჭალებში. არიან ძალიან ინტუიციურები, აი რაღაცა, აი გული მიგცნობს, ხდები და აი სიტუაციებში კარგად არიან ხოლმე. უყვართ წარმოსახვები, აი რაღაცა წარმოიდგენენ ხოლმე. არიან ძალიან ემოციურები და ძალიან გრძნობიარენი ყველაფერზე, ხდები აი რაღაცა და ეგრევე გული უტყდებათ. არიან სამაგეროდ იმპულსურებიც იმავდროულად ამ ემოციურობასთან ერთად, აი ეს სპონტანური გაწყვეტილებების მიღება უყვართ ხოლმე. არიან ნაკლებად ვერბალურები რა, აი სიტყვებით არ გამოთქვამენ და უფრო აი სახეზე იმჩნევათ ხოლმე, ხასიათზე აი სახება მათი ეს განწყობა. უყვართ ფილმების წყურება, მუსიკის მოსმენა, გიტარაზე მუშაობა, დაკვრა, რითმს კარგად გრძნობენ რა. ხო და ლიტერატურასთან თავისთავად ძალიან კარგად არიან რა, ეს წერა, წერილებისაგინდა, რაღაცა მოთხრობისაგინდა, თავიანთი ცხოვრებისეული გამოცდილებისაგინდა. არიან მოკლედ ძალიან რომანტიკულები, მეოცნებები, მშვიდები, მოსიყვარულეები და ამ ყველაფერთან ერთად ძალიან ადვილად იმახსოვრებენ სახეებს და ადგილებს რა. ეგეთი იყო ჩემ ძალიან ასე რომ ვთქვათ ახლო რამდენიმე მეგობარი. რა, ტიპური მარჯვენა ჰემისფერო იყო. რა, ტიპური მარჯვენა ჰემისფერო. მე პირადად ხო, ანუ მარჯვენა ჰემისფეროსკა ძალიან შორს ვარ. სიმღერა მე არ გამომდის და ანუ ახლა აღარ ვიცი ახლა დაჩეზე რა გითხრა ახლა. ხო და ემოციურობა და ეს რაღაცები. მე უფრო ვარ მაგალითად ადამიანი, რომელშიც უფრო განვითარებული არის მარცხენა ჰემისფერო და ნახე რა ხდება, როცა არის განვითარებული ეს AES ნახევარი თავის ტვინის, ხდები AES ჰემისფერო როცა განვითარებული. ვისიც განვითარებული არის მარცხენა ჰემისფერო, ხომ? ესეთი ხალხი, იცი როგორი ხალხი, აი ვინც მსჯელობს ლოგიკურად, ხდები აი ლოგიკა. არანაირი რაღაცა ის მარჯვენა ჰემისფეროს ხალხის ქონე რაღაცა ინტუიციები. არანაირი ინტუიცია, ლოგიკა, ხდები AES ასე, ეს ასე, ეს ასე, ეს ასე. არიან ძალიან სტრატეგიულები, ხდები? აი ამის მერე ის, ამის მერე ის, ასე უნდა მივუდგეთ, ასე უნდა წავიდეთ. ანუ ყველაფრის ფაქტები, ანალიზი, გათვლა, მსჯელობა, დასკვნა, ხდები? დეტალები. ვისაც მარჯვენა აქვს განვითარებული, ხომ ისინი არის როგორები? აი აბსტრაქტულები, აი ზოგადში უყურებენ, ხდები? ანუ და აი როგორ აი რა ვიცი, რაზე გაჩვენა ხოლმე მაგალითად, ხო? აი ვისაც თქვა განვითარებული აქვს სიტყვაზე მარჯვენა ჰემისფერო, ხო? შეხედავენ თქვა ვარც ვარა ლამაზე და აქვს მთლიანობაში და ვისაც მარცხენა აქვს განვითარებული, ვა ეს რატო არის? აი თეთრი ფერი, ანუ ხდები ხო განსხვავებას და ასია ყველაფერში, ასია ყველაფერში. ვისაც განვითარებული აქვს მარჯვენა, ხო? ეგენი არიან ძალიან ძლავრები ლიტერატურაში. მაგრამ ვისაც განვითარებული აქვს აი ეს მარცხენა, ეგენი არიან ძალიან ძლიერი მათემატიკაში, ფიზიკაში, ქიმიაში, რაც ასე ვთქვათ მოითხოვს აზროვნებას და ანუ გამოთვლებს რა, აი გამოთვლებს რაც მოითხოვს უშუალოდ, ხდები? ანუ უხეში მუშაობა რასაც სჭირდება. სამაგიეროდ ვისაც მარცხენა აქვს განვითარებული ძალიან კარგად, დროს იყენებს ძალიან სწორად, ხდები? ეს მემარჯვენეები, ფილმის ყურება, მუსიკის მოსმენა, რომანტიკული ურთიერთობები, აი ეს მემარცხენეები ხომ არა? საქმე ეს გავაკეთოთ, ამას ჩავეტიოთ, ეს მოვასწროთ, ის გავაკეთოთ, ანუ დროის სწორად გამოყენება. არიან ვისაც მარცხენა აქვს განვითარებული ძალიან ფრთხილები, ძალიან დინჯები, ხდები? უყვართ ყველაფრის კარგად გათვლა. არიან ვერბალურები. ისე კი არა, თქვა და აი, ვისაც მარჯვენა აქვს განვითარებული, ხო? ანუ თუ რაღაც არ წავიდა ურთიერთობაში, ჩამოყრიან გულს და სახეზე დაეტყობათ და ვისაც მარცხენა აქვს განვითარებული, გეტყვის, აი ეს იყო პრობლემა, ეს იყო პრობლემა, ეს უნდა მოგვარდეს, ხდები? ანუ არიან ვერბალურები. Ну, რა თქმა უნდა, ამის გამო ძალიან უხეშებიც გამოდიან საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ მათი ძლიერი მხარე არ არის რომანტიკული ურთიერთობები. სამაგიეროდ უცხოებთან არიან ძალიან კარგად. მოკეთ რო გითხრა, ამათ უყვართ მიზეზი, ვისაც განვითარებას მარცხენა, მიზეზი რა აქვთ, ანუ შედეგი რა შეიძლება იყოს, აი არიან ძალიან რეალისტურები, ყველაფრის კონტროლი უყვართ და გათვლა.
და ვისაც მარჯვენავს განვითარებული ისეთები რა, ანუ რეალისტები არ არიან, გატყორცნები არიან, ასე ვთქვათ, რეალობისგან უყვართ ოცნებები, წარმოსახვები, რაღაცა ფანტაზიები, ინტუიცია, კრეატიულობა ხვდები, ანუ მიხვდია რა, ადამიანების ორი კლასიკური ჯგუფი არსებობს, უფრო მემარჯვენეები და უფრო მემარცხენეები და თუ იპოვე თავი ამ ჯგუფში, გილოცავ. რა თქმა უნდა, ამ ორივე ჰემისფეროს თავის დანიშნულება აქვს, ლოგიკურია. თავარია რომელიღაცა ერთში ძლიერი იყო, ხვდები? შეიძლება ძლიერი იყო აი მარჯვენა ჰემისფეროს კუთხით და იყო ძალიან მაგარი მწერალი ამ თქვა რაღაცას შემდეგ, ამ მომღერალი, ამ გიტარისტი, რა ვიცი. აა შეიძლება პირიქით იყოს განვითარებული ძალიან ძლავდა ეს მარცხენა და იყო ძალიან მაგარი მათემატიკოსი, ძალიან მაგარი ფიზიკოსი, უცხოენების ძალიან სერიოზული მცოდნე, ძალიან კარგი სტრატეგი და ასე შემდეგ რა. ანუ ხვდები ხო? და ზოგიერთში განვითარებული არის ორივე, ხვდები? ისიც შეუძლია და ისიც შეუძლია. და ზოგიერთში არც ერთი არ შეუძლია და სამცხოვრად არც მეორე. ძალიან მადლობა დაგჭირდით თუ მეტყვით თქვენ როგორ ხართ უშუალოდ ამ ყოველივეს და მე გითხარი მე ვარ უფრო მეტად აი ეს მემარცხენე ტიპი რა, რაღაცნაირად ჩემი სფერო ეს უფრო არის რაღაცნაირად ბიოქიმია, ფარმაკოლოგია, ფიზიკა და ასეთ რაღაცები, ესე უფრო მაინტერესებს ვიდრე თქვა მემარჯვენეების სექცია. მადლობა დაგჭირდით თუ ამ ინფორმაციას გავუზერებთ ცხვებსაც და მეტყვით თქვენ შესახებაც. აბა დროებით.